მოგესალმებით ყველას. დღეს მინდა ვისაუბრო კურდღლის შეჯვარება როდის არის იდეალური დღეღამის განმავლობაში ზოგადად. ჩემმა გამოცდილებამ, ჩემმა პრაქტიკამ ზოგადად გამოცდილება ძალიან დიდი მაქვს სოფლის მეურნეობაში. ეს არ არის დღეს და გუშინ დაწყებული, ეს არის წლები ბავშვობიდანვე და მქონდა ამასთან ძალიან მჭიდრო შეხება სოფელთან, იმიტომ რომ სოფელში ვარ გაზრდილი და გაზრდილი მე რომ არ მემუშავა, მაშინ ჩემი დედმამიშვილები მშიერი იქნებოდნენ, იმიტომ რომ ჩემ კისერზე იყო მთელი ოჯახი. ჩემზე იყო რა, ბევრი რამე დამოკიდებული. და ახლა გადავიდეთ თემაზე, კურდღელის. ზოგადად მე გირჩევთ, რომ როდესაც შეაჯვარებთ, დილით არის კარგი შეჯვარება, დილას ადრიან დაახლოებით, სანამ ასი ცხდება ხოლმე, ასე იტყოდნენ ჩვენი წინაპრები დილაზე. დაახლოებით ეს არის დილის მაგალითად 7 საათი, 8 საათი, მაქსიმუმ 9 საათი. მერე უკვე 10 საათისკენ უკვე მაგალათ ასი ცხდება, ანუ სიცხე იყიდებს და მალე დაიღლება დედალი, მამალი. ამ შემთხვევაში ძალიან კარგია, რომ დილას ადრიან მიიყვანოთ. ხოლოთ ახლა ეს არის მამალი და სიტყვაზე დედალი, აი იქ არის დედალი. დედას მოკიდეთ ხელი და წამოიყვანეთ, მოიყვანეთ მამალთან. თუ მაგალითად თუ მაგალითად მამალი როგორ არის იცი, არ ჯვარდება მამალს, არ უჩერდება დედალი, ასეთ შემთხვევაში უნდა გქონდეთ მეორე გალია. აი ეგ არის მეორე გალია, აი რომ აი იქით ამხარეს, ახლა იქიდან უშვებ თივა, აქეთ მიდის ორივეზე და გვერდი გვერდ დასვა. ამ შემთხვევაში უკვე მეორე დედალი, რომელიც არ ჩერდება, არ უჩერდება მამალს და არ არის ჯერ მომწიფებული, ამ შემთხვევაში იმას მოკიდებთ ხელს და იმას იზავთ, შეაჯვარებთ. მე ერთი კვირა 10 დღე რო დასვა, შეაჯვარებთ. ერთი კიდევ რა მინდა, რომ გამოუცდელი მამალი ეცადეთ, რომ დიდ დედალთან პირველად დიდ დედალთან არ მიუშვათ, იმიტომ რომ დედალი ცემს გამოუცდელ მამალს, ეცადეთ. მეორე კიდევ რაც მინდა, რომ ხშირად სვამთ ხოლმე კითხვას, მაგალითად პატარა ჯიშის კურდღელი, ზელანდიური გინდა, კალიფორნიული გინდა, რამეში გინდა, შინშილა გინდა, გინდა პეპელა გინდა, ესენი არიან პატარა რანგის ბოცვერი კურდღელი. ამათი სასურველია, მე გირჩევთ, რომ ერთი 6 თვე დააყოვნოთ, აი 5 თვე და 1-2 კვირა რო გავა, მერე შეაჯვაროთ. მანამდე არ შეაჯვაროთ, რაც არ უნდა დიდი იყოს. გოლიათებზე გირჩევთ 7 თვის რო გახდება, მერე შეაჯვაროთ, იმიტომ რომ მასეთ შემთხვევაში თუ გინდა რომ ხარისხიანი ბაჭია მიიღო, თუ გინდა რომ ბევრი ბაჭია მიიღო, აჰო რაო ჩემი ვაჟკაცი, და თუ გინდა რომ კლასი აჩვენო რა. ეს არის რაც მინდოდა მე თქვა შეჯვარებასთან დაკავშირებით. ეცადეთ დილას შეაჯვაროთ და შემდეგ როდესაც დილას შეაჯვარებთ, შემდეგ დედალი წამოიყვანეთ და ისევ დასვით ისეთ ადგილზე, დასვით სადაც უკვე იმან უნდა დაყაროს. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ბოლო ერთი კვირის ბოლო კვირაში როცა უნდა დაყაროს, ხო, ზოგადად კურდღლის დაყრის პერიოდი არის 1 თვე, 30-32 დღე. ამ შემთხვევაში შენ თუ 1-20-22 დღის მერე წამოიყვანე და დასვი, იცოდე რომ 50-50 არის ბაჭიები, ანა მიაქცევს ყურადღებას, ან არა. 50-50 არ შეუცვალოთ, მას არაფრის დიდებით. მეორე კიდევ რაც მინდა აქვე თქვენ გითხრათ, აი ახლა დედასთან არიან ბაჭიები, ხო? ამ შემთხვევაში მე მაგალითად ბაჭიებს არ ვაჩერებ დედასთან მაქსიმუმ 40 დღეზე მეტი რა, მაქსიმუმი არის ეს. თუ გოლიათია 2 თვეც შეიძლება დატოვა. და როდესაც მოშორება ხდება დედიდან ბაჭიების,
გახდა ერთი თვის ბაჭია, ახლა ეს ადგილი არის სიტყვაზე ბაჭიების ადგილი მაქვს ხოლმე ეს. წამოვიყვან ბაჭიებს აქ, მაგრამ ბაჭიების დედიდან მოშორება სასურველი არის დილას. ხვდებით, რომ მთელი დღე მას რომ ღამე გამოიყვან, მიმიხვდი, ღამე იწყებს მეტად კურდღელი ჭამას, ღამის ცხოველია. ძუძუმწოვარი ცხოველია კურდღელი, ღამე იწყებს ჭამას, ამიტომ ის რომ მისი ბაჭები რომ ღამე მოწამოიყვანო, დეპრესიაში ვარდება თვითონ ცხოველი, იმიტომ რომ იმ წუთას ადგილი რომ შეუცვალო და სხვა ადგილზე გადმოიყვანო, იმ წუთას არ ჭამს, იმან ადგილი უნდა მოსინჯოს რაღაცა და ღამის პირობებში რო არის, მისთვის არის დეპრესია პატარასთვის. ამიტომ ჯობია დილით მოაშოროთ, დილით როდესაც მოაშორებთ, მინიმუმ ერთი სამ თვემდე არაფერი არ მისცეთ, არანაირი ბალახი, მწვანე, როდესაც გაზაფხული, იმიტომ რომ რაღაცა შეგეშლებათ ისეთი, თუ არ იცით. ან როგორ უნდა მისცეთ, ან დილას დაკრეფილი საღამოს მიუტანოთ, მაგრამ არის მომენტი, რომ თუ იქ სველი შეხვდეთ, შეიძლება მეშოკში იყო და სველი იყო, მაგ შემთხვევაშიც დააზიანებს ბაჭიას და ამიტომ ჯობია გრანული იყიდოთ, ხარისხიანი გრანული დამიჯერეთ, ქერი ჩაუყაროთ, სიმინდი ჩაუყაროთ, ხორბალს არ გირჩევთ ბევრის მიცემას და ზოგადად არ გირჩევთ ხორბლის მიცემას მაკესთვისაც. ხვდებით? მაკე დედაღო, მაკე ბოცვერისთვის არ გირჩევთ მიცემას ბევრისას. თუნდაც ხორბლის საერთოდ არ გირჩევთ მე. თუ მიცემთ ძალიან ცოტა ხორბალი, ან არეული ქერი ხორბალი სიმედი და ცოტა იყოს ხორბალი არეული. ზოგადად გრანული უნდა, მწვანე მასა უნდა, მას წყალის სუსუფთა უნდა კონდეს. ხვდებით? თორე იმას რომ წყალი დააკლდეს კიდევ, კურდღელს რომ წყალი დააკლდეს, მშობიარობის დროს მას აღარ ყოფნის წყალი, რომ იქ წყალი უნდა დაკარგოს, იმან უნდა იმას რაც გააჩინოს ბაჭიები, ხვდები? და მასში თუ სუფთა წყალი არ იქნება და წვანე მასა უნდა, რაღაცა გრანული უნდა, თივა უნდა, ხვდებით? წვანე მასა, ცოტა რაღაცა ფოთოლი, რაღაც, აი წყალის შემცველობის, როდესაც ზაფხულია, მას, აი როცა გაზაფხულია, ზაფხულია, მაგ დროს წყალს კარგავს ბევრს და მერე უკვე იძულებულია, რომ პირი მოკიდოს ბაჭიას ხელი. ამიგე და შეჭამოს. ბევრი მე შემთხვევა რატომაც იმას იზავს. ანუ ადღეს ეს მინდოდა მარტო მეთქვა. ესე იგი, გავიგეთ ერთი რაღაც, რომ დილას არის კარგი შეჯვარება. გავიგეთ მეორე რაღაც, რომ დილას უნდა წამოიყვანო და ბაჭიები მოაშორო დედას. მესამე გავიგეთ ის, რომ დაახლოებით ერთ თვეზე ნაკლები ბაჭიების მოშორება არ შეიძლება. პატარა ჯიშის ბაჭიები 40 დღეზე მეტი დედასთან დაჩერება არ არის სასურველი. მეტყვი რომ დედამ უნდა დაისვენოს, ზუზუს კი აღარ მოწოვენ, მაგრამ დედამ უნდა დაისვენოს, ცოტა ხანი უნდა დაისვენოს მან, განიმუხტოს, ფსიქოლოგიურად მოემზადოს, მისი ორგანიზმი უნდა დაიწყოს მომზადების პროცესი. თორე ასეთ შემთხვევაში ცოტა ბაჭიებს მიიღებთ, ცოტას. ხვდებით? თუნდაც დედაღორს გოჭები რო ერთი ცალი გოჭიც რო დაუტოვოთ, ხო? ის წოვს ცოტა ხანი, როცა წოვოს, მაინც არ ატყდება. მერე უკვე რო შეხედავს, რო ეს გოჭი წამოიზარდა ცოტა, ანუ უკვე ორი თვის გახდა, მერე დაიწყებს ატეხვაზე ფიქს. მანამდე კი არ ატყდება, იმიტომ რომ ორგანიზმია ეს. ეს არის დნმ-ის წყარო. ეს არის ინფორმაციის ველი, რაც არის კოსმოსიდან და რაღაც სამყაროს რაღაც ელემენტიდან ჩადებული ჩვენშიც, მასშიც, რომელიც დღემდე ამოუხსნელია როგორ ხდება ეს ყველაფერი. ამიტომ ეს იყო დღეს კურდღლების თემაზე რაც მინდოდა მეგობრებო მეთქვა და უყურეთ ვიდეო ხოლმე კურდღლებთან დაკავშირებით. არის რამოდენიმე არხი, რომლებიც ცდილობენ, მათ შორის მებოცრეობა საქართველოში აქტიური წევრია კურდღლებთან დაკავშირებით, აქტიურია და ძალიან მომწონს მისი შემართება. არის ახალციხეში მებოცრეობა YouTube, სანდრო არის იქ თელავშიც არის კიდევ სოსო და აი ეს ახალგაზრდები უკვე ზოგი ჩემიდან, ზოგი სხვიდან სწავლობენ და უკვე ნელ-ნელა მერე გახდებიან პროფესიონალები და ისინი რომ ჩემს ასაკში მოვლენ, უკვე მათ თავდაჯერებულად ეცოდინებათ. რამოდენიმე ახალგაზრდები არიან, რომლებიც
ეწევიან ამ საქმეს და მომწონს მე თქვენი შემართება. ამასთან დაკავშირებით. კარგით, მეგობრებო, ეს იყო კურდღლების თემაზე, რაც მინდოდა დღეს მეთქვა. კარგით, დაგემშვიდობები, დაბა, მომავალ შეხვედრამდე.